სცენარი ორიონის ველიდან დანახული სიზმრები. სცენარი დაწერილია 2008 წელს. მთავარი მოქმედი პირები: გეო, ეს ავტორი, დიომიდე, ვამეხი, თეო, ანუ გეოსდა, დოქტორი ლატანსი და ასევე არაქნე, ქაჯები, ალები და ასე შემდეგ. მოქმედება პირველი. პროლოგი იწყება ლექსით. სიზმრის დასაწყისი. ავტორი გელა ბოჭურიშვილი. ღამით ვიყავი უგონოთ მთვრალი, მაგრამ ვიგრძენი უეცრად თავი. მიკანკალებდა 60 ტანი, მელანდებოდა ლამაზი ქალი. ჭიქა ავწიე, ღვინო დავლიე, თავი ავწიე, ტყეში გავწიე. არაქნეს ქსელში სიგავები, თავი ვერაფრით ვერ დავაღწიე. ამოვიყო ჩემი წვალება, კანი დასერა ბასმა კლანჭებმა. ვერ ვიმორჩილე მე ჩემი თავი, სიყვარულისგან ვიყავი მთვრალი. ერთ-ერთს შერია სისხლდან ეტარება, წითლად შეიღება არაქნეს ტანი. ტკივილებისგან გონი მეკარგება, განცხრობით მიმზერს მისი 8 თვალი. ყურში ჩამესმის საამო ხმა, მე ვერ შევძელი ვერაფრის თქმა. არაქნე მეუბნება ნაქარგი სიტყვებით, მე შენ მიწაზე 60 კპირდები. სამო არის შენთან ალერსი, შენ სხეულს აზდის სინორჩის სურნელი, შენ სხეულს გემოს ვამსხავსებ ბადაგს, ვერ დავივიწყებ ამ ღამეს ალბათ. ნაზად ირწიე შენს ჩემს ბადეში, ბაყაყების ხმა იქნება ჰიმნი, შენთვის ჩემი შხამი იქნება ოპიუმი, ხოლო ეს კლანჭების 60 ტკბილი. არაქნე გეო შეესწრომ აქ ყოველგვარ მიწიერ სიამოვნებას. გეო, ჩემი მიწიერი სიამოვნება სამყაროს დაუსრულო შემეცნებაშია. არაქნე, და ეს ყველაფერი ჩვენთან ურთიერთობაშია შესაძლებელი. გეო, თქვენ ნიჭიერი აფერისტი ხომ არა ხართ, ან ვიკიდებ მუზების საფრთხეობათა ჰუმანისტების ხელში. არაქნე, როგორ გეკადრებათ, მე ვარ არაქნე. გეო, არაქნე? დიახ, მე ვარ არაქნე, სიყვარულის ხელოვნება, გრძნობის მოტკბეალე გონების ხელში. საიდან სადაო? მე შეცავით მიზეზზე მსიურ ქვეყანაში ვიდევნებოდი, შური იყო ამის მიზეზი, ეუბნება არაქნე გეოს. შური? რა გიკვირს? დიახ, შური. როგორც შენი, ასევე ჩემს შურდათ დევნა დამიწყეს. შენ ხომ ობობა ხარ და ვის რა უნდა შეშურდეს შენი? მე შენ კარგად არ ვიცნობ. მე მხოლოდ ერთი დღე ვარ ობობა, მეორე დღეს ქალი. მე რა შური რა შუაშია? შური? შუაში კი არა, თავშია. თუ მომისმენთ, ყველაფერს თავიდან მოგიყვებით. აბა, შენი ნება იყოს. არაქნე, მაშ მე თავიდან დავიწყებ ყველაფერს. კუნძულ კრატაზე ერთ-ერთ ულამაზეს ქალწული ვიყავე. ქსოვა და ქარგვა იყო ჩემი ხელობა. ერთხელ სიბრძნის ქალღმერთი ათინაზე უფრო მშვენიერი რამ მოგხსოვე. ათინა შეშურდა ჩემი და უსულო ქვად მაქცია. კუნძულის მოსახლეობა ძლიერი შევეცვედა და ძლიერი მუდარის შემდეგ ათინამ კვლავ დამიბრუნდა სული, მაგრამ არა ადამიანის სახით, არამედ ობობის სახით. და კადენებისათვის სამუდამოდ ნაზი ქსოვილების ქსოვა მომისაჯა. მე და შენ ერთ ბედქვეშ ვართ. მე შენ ერთი დანახვით შემიყვარდი ჩემო უტკბესო. არა, შენ უბობა ხარ, მე კი ადამიანი. აბა რა საერთო უნდა გქონდეს შენთან. ყველაფერს თავის ზღვარი აქვს. სიყვარულს საძულები არ გააჩნია. არა, ეს შეუძლებელია. სწორედ მე შემიძლია შეუძლებელი შევძლო გულში. ჩაგიხუტო მას არ სჭირდება ფილოსოფიას, მხოლოდ გრძნობის საგანია, ეუბნება არაქნე გეოს. ნუ თუ შენ ამას შეძლებ, არაქნე, მე შემიძლია შენს გულში სიყვარულის ძაფი გავაბა და მას ვერ გაიქცევი შე. მე შენი მეშინია, შენ ხომ ადამიანი არა ხარ? გახვრხილს მაინც არ ჯობი ვარ, რომელსაც შენ აქამდე წენზე ეხოვი და ჩემს სიკალწულეს გაგონებდა. მე დაუფიქრებელი ნაბიჯი გადავდი, რომ თქვენთან მოვედი, კვლავ უკან სურს დაბრუნება, ეუბნება გეო არაქნეს. არაქნე, მოსვლა შენნება იყო, წასვლა კი ჩვენი. ნუ თუ სამუდამოდ შენთან უნდა დავრჩი, არა, ეს შეუძლებელია. არაქნე, შენ ჩემი ხარ, ჩემო სიცოცხლე, ზოგჯერ სისხლს ამოგვწოვ. ვაიმე,
გული მიწუხს არახნე, მე შენი მეშინია. ეს შენი შიში სიყვარულში გადაიქცევა. სხის კი მიტომ ამოგწო ჩემო სიცოცხლეო რომ სურს შენი სისხლის ჩემს გულში დუღდეს. გეო, რა დაგიშევე რას მტანჯავ? არახნე. აბა მე რატომ უნდა დავიტანჯო როცა მიყვარხარ? გეო, არ შეიძლება სიყვარულს სურს სხვაგვარად გამოხატო ყოველგვარი სისხლის გარეშე? სისხლი წოვის დროს მე ისეთ სიამოვნებას განვიცდი როგორც შენ ქალთან კოცნის დროს. თავი დამანებე არახნე. ჩემი მარწუხები ჩემს ლამაზ თითებს მოგაგუნებს, რომელსაც საქსოი ჩხირები უჭირავს ხელში. ჩემი რვა ფეხი, იგივე ჩემს ლამაზ ფეხებსა და ხელებს მოგაგუნებს, რომელსაც ერთდროულად დაგიწყებს ალერტს, ნაზიხ შეხევით ჩემო ობოათ ქსეული ქვედა ტანი ჩემსას მოგაგუნებს, როცა მე ხალი ვიყავი ლამაზე. ქალწული არახნეს გადაქცევა ხდება თანათმობით ობობის სახით. ვაიმე, შენ უკვე უბობა იქცევი? ნუ გეშინია ჩემო სიცოცხლე, ჩემთან ნურაფისად გეშინია. ვაიმე არახნე, თუ გიყვარო მეშინია, ნუ იწყებ ჩემსკენ ტოლვას. წარმოვიდგინო, რომ მე ისევ ქალწული ვარ, სული ქალწულისა მაქვს, ხმარ შემიცვლი, უბრალოდ ვერ ხედავ ნეტავ რისი გეშინია. ავტორი რაც უფრო ცდილობდა გეო არახნეს კლანჭებიდან დაძრომას მით უფრო ძლავრად ესპიმოდა მის ბადეში. არახნეს კლანჭებით მიყენებული ჭრილობა თანათონობით მატულობდა გეოს სხეულზე. არახნეს ბაგებიდან გამოსული საშინელი ღმულის წებული ბგერები არღვევდა ხამის ყუდრობას, რომელიც სხვადასხვა ფერად თანათობილი რვა თვალით ესაუბრებოდა გეოს. გეო, ნუ გეშინია, ჩემო სიყვარულო, ძლიერი მიყვარხა, სულით და ხორცით მიყვარხა. უნდა შეეგუო ამ სიყვარულს ტყუპას, რომელიც შენთვის საშინელებაა. ვაიმე არახნე მიშვილი მტკივა. არახნე ერთ ხორცს მინდა ვიქცეთ, უსისხლონი ვართ კერპები და ვამპირები, ამიტომ გვინდა ადამიანის სისხლით ვიგებოთ. ჩვენ სანაცვლოდ შხამს ვიძლევით, სისხლში ვცვლით მას, არა კაცით და კაცისთვის, არამედ ორივე სრულყოფისათვის. ჩვენი სრულყოფის დედააზრი კი წუთიერი სრულყოფით ტკბობა მთვარის სამყაროში. ოხ, ბედნირო წუთო შეჩერდი. ვაიმე არახნე, თუ გიყვარო, მიშველი მტკივა. ნუ გეშინია ცოტაც გაუძველი შხამის ზადა მაქვს შესაყვანად. სუფთა ოპიუმია, ჯადოსნური მალამო. ვაი, რა შეუძლია ამ მალამოს? ხო, ამ მალამოს დიდი ძალა აქვს. ეს უდადერს გახდის ქვეყანაზე. შენ განთავისუფლდები ყოველგვარი სინდისის ჩარჩოებისაგან, რაც დაპყრობინებს შენ სიმაღლის მწვერვალებს ყოველგვარი სიძნელეების გარეშე. შენ ამით მოიხივლები და თვით ლუციფერიც კი თავისი ლეგიონით დაგემორჩილება. შენ მისგან ყველაფერს მიიღებ. არ სურს ლუციფერი. სულ დაწნარდი. ჩემს სიამოვნებას სამყარო უერთდება. ორნენის ტყე გამختარა მშვიდი არახნებ ჩემს სხეულზე ორგაზმი განიცადა სიამოვნებისგან რვა თვალის ტირის. მაშინ შევგრძნები მე თავისუფლება, სისხლი და სექსი, მე დღეს არახნეს ვარ მადლიერი, სისხლი და სექსი, ეს ორივეს არასდროს განმიცდია სისხლი და სექსი. გეო, აბა დამადე თავი, მე შენთვის ძვირფასი აღარ ვარ. ავი თმები გადიწია შენ ჩემო გეო, ჩემს უკანარში შეყავი თავი. მოქმედება მეორე, გამოსვლა მეორე. ლუციფერი ესაუბრება არახნეს. ლუციფერი. არახნე, გონია ვიღუპებით, მაგ ვირიშულს ჩვენი დამული ვერძი გამოუშვია. ვის წუთი სოფლის მეუფეო, ვისა და ვისაც შენს უკანარში აქვს თავი შეყოფილი. ოხ, ვერძი თუ დაიკარგა მეყოლე მერე ვარდივით, მაშინ გეოს სინავლის უნარს ვერ წავართმეთ. არახნე, თქვენ უსაშინელებოსავო და უბროტესობა, მე შემიძლია გეოს გულის დატყვევება, თქვენ კი ძალუთ მისი გონების დატყვევება. ცრუწოდით, ხოლო ის როდესაც ამ დიდების წვრილს მიაღწევს ჯოჯოხეთშიც, კი მისი ცოდვილი სული ჩვენით ხელთ იქნება. შენ წეღან მასთან ჩემი სახელი დაუფარავთ ასენე. არახნე, მურთ არ გაბედო ეს თორე. სიცოცხლეში ამოგბუგავ ცხელ კუპხში. მაპატიეთ, თქვენ უსაშინელებოსავო. მასთან ჩემის ნამდვილი ვინაობა დამალე, რათა წარმატება თავის ნიჭის დამსახურებად ჩათვალოთ და ხიფში ჩავარდეს. თქვენ უსასიზღროებავ და უბინძურესობავ. გეოსთვის ყველაზე უპირატესი, ყველა მიწიერი საიდუმლოების შეცნობა და ცოდნით ნეტარების მოპოვებაა. ძალიან კარგი. თქვენ უსაცდაგლესობავ და უდამოსობავ. მე კიდევ ერთი წინადადება გამაჩნია. აბას თქვი, მე შემიძლია მას ისე შევაყორო თავი, რომ ჭუიდან შევშალო, ისე რომ სიზმრით გომორებიდან გამოვა, მე დამიწყებს ზებნას, ვერსად მიპოვებს, ჩემს ქანდაკებას გააკეთებს, ღმერთებს სთხოვს.
პიგმალიონივით მისი გაცოცხლებას ღმერთები მისას არ შეესმენენ. უტყვი იქნება ქანდაკი, არ გასცეს მას ხმას, დადუმდება ხალხი მას გიჟად ჩათვლის. მარტოობის სევდა მოუკლოს მას გულს და სიცოცხლეს თვითმკვლელობით დაასრულოს. მაშინ მისი ცოდული სულიც ჩვენი იქნება ჯოჯოხეთში. ლუციფერი. მე კარგად მესმის, რომ ქრისტიანები თავს არ იკლევენ, ჯოჯოხეთს შიშით. არაქნე. მე კი გამიგია, რომ სულიერ დადებულთათვის ეს ყველაფერი შეიძლება საფრთხე იყოს. მე კი იმდენი ღვინოს ვასვენ, თავი გიჟი იგონოს. ლუციფერი, თურმე შენ ყოფილხარ, რაც ყოფილხარ. ჩემს უბოროტესობას და უსინდისობას ფიცავარ. თუ კი ეს ყველაფერი ახდა, ხელფასს გაგიორმაგებ და პილატეს პირველ ხარისხოვან ორდერით დაგაჯილდოებ. და რა თქმა უნდა, შემცირებაში არ მოყოლას გადაურჩები. სხვაგვარად არც აქ ცდება ჩემს უკანარში თავები შეყოფა და იქ დაძინება. დოუძახეთ ქარიტებს, გაჯებს და ალებს. ამ დროს შემოდიან ქარიტები, რომლებიც ქარბორბალას შემოყენდა, იწყება შემეცნების გალობა, არაქნეს პატეში გამული გოს ირგვლივ. სამყარო ილუზიაა, ცხოვრება სისულელე. ილუზია ეგ თავად არის ცხოვრება, ცხოვრება ილუზიის გარეშე სისულელეა. სიცრუით კვობა, იგებთ სიცრუით ცხოვრება, საზღარია სიცრუის გარეშე. ფუის ზნეობა შოს ხომ აბსურდია, ნუ ვიქნებით ზნეობის მონა. სიცხვილი არაფერია, ნუ ვიქნებით მისი მონა, რაც კიდე გააკეთე, ყველაფერი ნება და რთულია. იყავით თავისუფალი, რათა იბატონო ხარსა და იბატონო მათ ზნეობაზე. დავანგრიოთ ქალაქები, ეს ჩვენი ხელოვნებაა, ჩვენი მიზანია ველურად ყოფნა. ცხოვრება კანონების გარეშე. გაიძულთ ასაცმელი, სხეულს დაუბრუნოთ თავისი მშვენება. უმანკოება, დაუბრუნოთ სხეულს. ვის სამყაროს საიდუმლოებას ფლობს მარტივია, იყავით მარტივი და შეეცნოთ სამყაროს. ქარიტებო, ჩავკიდოთ ხელები ერთმანეთს, რა შეგვჩენია კისკისის გარდა, მიწიდან მოსვლოთ თქვენ ჩვენი მოგბაძეთ, სხეული ტყუპობა ეს ჩვენი მიზანია. ნუ გადავუგდებთ, მას მატლებს აჯიჯგნათ. ბოლოს მაინც მატლები შეჭამენ, ანაშის წევა ღვინის მარხარიტებთან ცეკვა, ველური როკვარასა, ამურია ისწრაფეთ მისკენ. თავისუფლება, ტბაში შევიდეთ, გედების გუნდებად ვიქცეთ და განოგოთ ბედი ადამიანებისა. ქეო ეუბნება არაქნეს, არაქნევ რა, მეშვილება, არაქნე. რისი გეშინია ლამაზო ბიჭო, ლამაზად მოქსულ ბადში მიწვენი ხარ, რაც შენთვის ამაკივითაა. მე ვერ ვისვენებ, სანამ უკან არ დავბრუნდები. შენ არა, თუ უკან სათასასუპროშიც კი ვერ პოვებ შვებას. დამზებული შენ ვერ იფრენ. ცოდვით დამზებული ვერ იფრენ შენ, მაგრამ შენ გძალოთ ცოდნით იფრენა. არა და არა, დამანებეთ თავი. გეო გამო ამ მდგომარეობიდან. გამოიღვიძეს ორიონის ველზე, ეს არის ორიონის ტყე, ყოველგვარი არაქნესა დემონების გარეშე. მას უკვე ახლა შეუყვარდება არაქნე და შექმნის მის ქანდაკებას, სახელად კი გალატიას დაარქმევს და ღმერთების სხობს მის გაცოცხლებას, მაგრამ უტყვია ქანდაკი ხმას არ სცემს ის. იგი დიდხანს დაჩერებია თავის ქანდაკს, ამ დროს მოვა მისი 14 წლის და თეო. ეს ზვანება ის მოვა მუხებს შორის გამულ ჰამაკში მწოლარე გოსთან, რომელიც არ ასვენებს მას. ფეხის თითებზე მანიკურებს უსვამს, თან დაასცენს შენ ზარმოცო სანამ უნდა იყო ამ ტყეში როდის დაბრუნდები შინ, მაშინ წამოდგება გეო, გამოეკიდება დას, თმებში წაავლებს ხელებს და მისი წივლით რომ იჯერებს გულს კვლავ ჰამაკში ჩაწვება. კვლავ აწვალებს, წვალების ხაც შეაძია, მისი და კი კვლავ მივა მასთან, მისი და თეო ეტყვის ზარმოცო რას მიჩერები ხარ უსულო ქანდაკს, ის ხომ მკვდარია უსულო ლოდი, გეო მკვდარი შენახარ. თო ფეტიშისტო გიჟო წამოდის სახლში, წვერები გეიპარცე, ადამიანს დემსგავს, მთვარული დადიხარ ტყეში, მწვენია შენი საქციელს. ყველანი შენზე საუბრობს, შენს სიგიჟეზე მე ჭრება თავი. წამოეთრიე სახლში ჩქარა, კვლავ წამოდგება გეო, კვლავ გამოედევნება თავის დას, იგივე სცენარი მეორდება, რამოდენიმეჯერ და ბოლოს რა კი ვერ იცილ, აიღო გავხმარი ნეკაშლის ჯოხი, მოუქნია, კვლავზე მას ძლიერი და გამოვიდა მოქნევა, არ უნდა გეოს ეს, მაგრამ რას იზამ წარსულს საწყოში ვერ დააბრუნა. მის შემდეგ გავიდა მრავალი დღე, გეოს საუბარი კი გალატიასთან. შენი მშვენიერებას სიცოცხლის წყულის ბადებს ჩემში. შეხარ უსიტყვოდ მოუბარი, ჩემი სულით შენშია, ჩემო ავრადიულო სიყვარულო. ორი თვეა ქმნიდი, ორი თვე არ ვჭამდი და არა ორი თვე არ ვსვამდი, ორი თვე არ მეძინა, რათა ჩემი სული შენში ჩასახულიყო. მე შენი გესაუბრები გულიდან ამოღებული სიტყვებით, ჩემო სიცოცხლეო, ჩემო გალატიაო. შენ კი სდუმ ხარ, გაცოცხლი გალატია, ნუ სდუმ ხარ, ჩემო სიცოცხლის სარკეო, გაცოცხლი გალატია. გამოსვლა მეოთხე.
კულისებიდან ისმის ხორჩესყული ლუციფერის დოქტორი ლატაცის ხმა, რომელიც გეოს ესაუბრება. დოქტორი ლატაცი, გამარჯობა გეო, ხომ ხედავ რომ შევთვის ზრუნავ, ჩემი ჯადოსნობის წყალობით მოგეცა იმხელა ნიჭი და ზრუნდება რომ შექმნის სკულპტურის ისეთ ნიმუში როგორც გალატია. შეხარ გეო, პიგმალიონად წოდებული, შენი შექმნილია ჰაფიზი კალდორონი, მოცარტი, ბახი, დონიცეტი, მიქელანჯელო. ყველა ესენი შენი ფსევდონიმია. ჩემი როგორ? ამ ქვეყნად მხოლოდ შენ არსებობ, დანარჩენი ყველაფერი ილუზია. ეს როგორ გავიგო? ამას ახლა დაგარწმუნებ. სანამ ადამი მაცტური გველის მიერ შემოთავაზებულ აკრძალუნაყოფს მიირთმევდა, ღმერთმა გააფრთხილა. თუ იგემოთ ჩემს მიერ აკრძალული ხილი, მოკვდეთო. აქ ის სიკვდილი გაიგივებულია მიძინებასთან. ადამად ეიძინა და ყველაფერი რაც მის შემდეგ მოხდა და ხდება ილუზია და ცოცხალი სიზმარი. ადამი მთელი კაცობრიობის ერთობლიობაა, მთელი კაცობრიობის ერთობლიობა კი ადამი. შენც ადამი ხარ, მიძინებული ადამი, დანარჩენი რაც შენს გარშემო ხდება ილუზია და ცოცხალი სიზმარი. იყავი ცივი გულგრილი გარე სამყაროს მიმართ. თუ საჭიროა მოჰკალი კიდეს, იმლუშე კიდეს, ეს ხომ სინამდვილეში არ ხდება, ეს ხომ სიზმარია? რომ დამიჭირონ ისი სიზმარია? დოქტორი ლატაცი, დიახ, ისი სიზმარია. რაც კიდე გააკეთე, ყველაფერი ნებადართულია. ოღონდ ამ დღეს ნუ გააცდები და საზოგადოებაში ნუ გახვარ. ვინც არ მოვიდეს საზოგადოებაში ხმა არ გაცე. არა, მოვიდეს საზოგადოებაში ხმა არ გაცე, რათა შენი ქთლების მონა არ შეიქმნა. გეოს საუბარი გალატიასთან. გალატია მე ყველაფერი გაგანდეს, ჩემი საიდუმლო ყოველი სიზმარი სინამდვილის ანარეკლია. შენიცი როგორ შემიყვარდი, შენი გულისათვის მივატოვე სახლი, კარი, არასოდეს არ მსურს უკან დაბრუნება, რამე თუ მაღეზიანებს ამაზე ფიქრი. შენს ხელში სიკვდილი ჩემთვის დიდი ბედნიერებაა. ჩემს სიცოცხლეში ჩემი მსგავსი ხორჩესყული ქალი არ შემიყვარდება, ჩემი ხორჩესყული ფანტაზია ხარ და სინამდვილეში მსგავსი რამ არ არსებობს. კაეშანს ქმნის ჩემს სულში ყოველივეს, შენი კი მას არ ამცემ. ძილში მაინც გამომეცხადე, სანაცვლოდ რაც გინდა მთხოვე. ოღონდ ხმა ამოიღე, ხმა გამეცი გალატია. ნუ დამტანჯი, შენი თვალების სილამაზე მწვავს მე, სიზმრიდან ცხაში გადმოსულო. მე თუ პერგალიონი ვარ, თუ პიგმალიონი, ისეთი რაც დოქტორმა დატაცვა მიწოდა. რად არ მემორჩილები იდუმრეთ მოცულების ტიქონების რად არ მემორჩილებენ, რატო აკონტროლებ სიზმარში საკუთარ თავს? ნუ თუ დავიჯერო, არაფერი გესმის, გაცოცხლდი გალატია. ავტორი, მიუხედავად ამდენი ხვეწნისა, დუმდა გალატია, უტყი იყო ქანდაკი მის წინაშე, რომელმაც შეწირა თავის სისხლი, მას აღარ უნდა სიცოცხლე მას და სურს თავადას უსულოსაგან იქცეს. გამოსვლა მეხუთე. მოქმედი პირები თეოგეო, ვამეხი, დიომიდე. ვამეხი. სანამდე უნდა იყო აქ ტყეში, გეო, სანამდე უნდა ემონო მას, რაც შენი ხელითაა შექმნილი, შენი ქნილება კერპად გახადე. რა არის სიცხული მეტი? ნუ თუ ვერ ხდები, რაც შენი შექმენი, მხოლოდ უსულო საგანია და ვერასოდეს ჩაიდგებს ენას. გეო, ვითომ, რატომ გონიათ რომ ეს უსულოა, როცა ჩემი სული ჩავოქსოვე მას და თუნდაც უსულო იყოს, უსულო გალატია ათაჯერ მიჩვენე ბევრ სულიერ. დიომიდე. შენი ბუნება ცვალებადია, გონებ ეს შენს კარგად იცი. ფილოსოფოსი კაცი ხარ და ნუ თუ არ ძალოს გონურად გამოიტანო საკუთარ თავის მიმართ დასკვნა. იყო დრო, როცა შენს გულში არ იყო გალატია და არც ის აწყისია, რამაც ის ასე ძალიან შეგაყვარა. ნუ თუ არ შეგიძლია რომ იმ დროში დაბრუნდე. ჭირით მეძიძღება ძველი დრო, როცა ვერ პოვე საზოგადოებაში ჩემი ადგილი, ვეძებდი შორს ჩემს ადგილს ამყოფელს, ვეძებდი და ვპოვე ორიონის ტყეში. სადაც ხორცით ვიტაჯე, მაგრამ სულთ მარადისობას გრძნობას უახლოვდები. დიონისეს გევიქცევი, აპოლონში ვპოვე შვება. რა ბედნიერება არიან ველურები, როცა ტყეში თავისუფლად ცხოვრობენ ყოველგვარი კანონების გარეშე. ჯერ ერთი სად ხედავ აქ ველურებს, მეორე ძვლის ცივილიზაციაში შევედი და ახლა კვლავ უკან დაბრუნდეთ. ცივილიზაციის პროგრესი არ მოაქვს. ის შენს საკუთარ თავში უნდა ეძიო. მე საზოგადოებაში არსებულ ცნობას ვერ გაუძლე და ამიტომ წამოვედი აქ ტყეში. მეწეცნება რა გინდა, როცა უსულო საგანებს მიიჩნევ ცოცხალ არსებებად. ეს გრძნობის საგანია და არა გონების. იქ გონება დამეშვი, აქ კი გრძნობით ვცხოვრობ. ეს შვება, სურს გრძნობით თავისუფლება, ვიდრე გონებით ლაფ შემოსული ვიარო. ვამეხი. შენი საქმე გააკეთე და მათ რაც უნდა ის ილაპარაკონ. არ შემიძლია ისეთ სიტუაციას გაუძლო, სადაც შენი ტანჯვით ხარობენ. დიომიდე.
უპრობლემოდ ცხოვრება შეუძლებელია და თავად ფანტაზიას კი ვერ შექმნის ეს ცხოვრებას. გეო, მე მსურს უარესიდან უკეთესი შემთხვევა ვიპოვა. ვამეხი. სადაც უარესი მდგომარეობს არ გადაეყრები, ისე უკეთესი მდგომარეობის ფასს ვერ გაიგებ. ღმერთმა ჰქნა, რომ ამ უწყვეტელმა მოქმედებებმა აქ დაგაბრუნოს და წერიდანაც ბოროტმა ფიქრებმა გადმოგისულეს აქ ტყეში. გამოსვლა მე-6. გეო თელა და ვამეხი. ავტორი. გეოს ძინავს დელოზე და ნაკერჩხლის ჯოხით ხელში მას მოახლოვდა თეო მისი და მკლავი დაჩერქებოდა და განუკურნებელი სცენი დამართოდა მას იმ მკლავზე, რომელიც მკლავზედაც გეომს ცემა ის. სწორედ ის ჯოხი ეჭირა ხელში თეოს, რითაც გეომს ცემა ის. ნუ თუ შეიძლება სურს, დიდხანს იდგა მძინარე გეოს პირისპირ თეო, მაგრამ ვერ გაიმეტა დამცმა. გეოს უცებ გეიღვიძა და საკუთარი დის დანახვისას შეკრთა ის. თეო, ნუ გეშინია შენი, დავარ თეო. მეჩვენები? ფუ იეშმაკს. არა, არ გეჩვენები, მართლა თეო ვარ. შენი დავარ, შენი ღვიძლი და აი შენ კლავზე ჯოხი რომ დამარტყი, დამიჩიქდა, უკურნებელი სცენი დაიმართა. ალბათ მალე სიცოცხლეს გამომშვიდობები. თვალწლები ეუბნებოდეს, მეც ემეძლო შენთვის ის ამ ჯოხით სამაგიური გადამიხედა, როცა შენ გძინავდა, მაგრამ ვერ გაგიმეტე, მე ძმაო შენ. ავტორი. გეოსაც აუცილებლობა თვალები იმ დროს იგი ძლიერი შეკრდება ძილში და გამოეღვიძება მას. გარიჟრაჟი იყო, თავად დიდხანს იყო გოგნებული გეო თითქოს არ ესმოდა ყოველდღიური დილის მელოდია მას, სადაც ბულბული იადონი თავიანთი გალობით და აქა-იქ გულნი და სხვა დილის ფრინველი კმაყოფილების მას გამოთქვამდნენ დილის აისის მიმართ. გეოს კვლავ აუცილებლობა თვალები თითქოს გუშინდელი სიზმარი რეალობა ყოფილიყოს. დაღონებულია გეო, თითქოს გამოელია სიყვარულით გამოწვეული ის ენერგია, რაც მან მიუძღვნა გალატიას. რამდენს სიცივეს ქარს, შიმშილ სიცივეს იტანს მისი გული გალატიას გულისათვის. გალატია კი დუმს, ხმას არ იღებს. ცემს გეოს. გალატია ხმას არ აცემს გეოს, გავიდა რამოდენიმე საათი. საშავი ნიცლით მოიკუპა. მწერებმა და ფრინველებმა მიაგდეს თავიანთ თავშესაფარს. გეო კი დგას ღია ნისლიანი ცის ქვეშ და ელოდება წვიმას. რამოდენიმეჯერ გაიელოთ საზე, რასაც მოყვა ძლიერი ქუხილი და ბოლოს კოკისპირული წვიმა. დიდხანს წვიმდა ასე, მაგრამ გეოს გული არ გაგრილდა. არა იმიტომ, რომ ის სიყვარულითაა დამწვარი, არამედ იმიტომ, რომ ბოღმით იწოდა ის. საკუთარ თავს კიცხავდა გეო. კარგია ორი ტყეში ყოფნა, მაგრამ გააჩნია როგორ უყურებ მას. გეო ხვდება, რომ ეს ტყეში მისი თავისუფლად ყოფნა არ იყო ღვთიური, ეს იყო საკუთარ თავში, საკუთარი ეგოიზმში ჩაკეტვა და საკუთარი ცოდვის წყობაში ყოფნა. ნუ თუ ზნეობა, სინდისი დამცირება იმ სიყვარულს უნდა შესწირო, უსულოს ვარდს, რომელიც ხმას არ გცემს, მაგრამ რომ უყვარს რაქნას, საზოგადოებაში გავიდეს ვინ შეცვლის მის სიყვარულს, თავისი მსგავსი ქალი არ შეუყვარდება მას ცხოვრებაში. ამ ფასად დაუჯდა ორინოს ტყეში თავისუფლება გეოს. მრავალი სახეობის დემონი, ალები, ქაჯები, ჭინკები შეიძლებოდა მათთან გაკარება. რეალობისაგან მოწყვეტილი გეოც საშა ატყორცნილი დამძიმდა და კვლავ რეალობას უბრუნდება, მაგრამ დამძიმებული ინერციით ეშვება ძირს, სადაც უნდა დაიმსხვრეს ის. ეს ნაცარტულად ქცეული ოცნება. გონება თავისუფალია. მან უნდა უკარნახოს გულს, როცა გული სუფთა ქონდა, გონება აჯობა, ხოლო დაბინძურებული გულის გასუფთავება არ ძალოს მას. გალატია გეოსთვის აძულელი ხდება. გეო თავისთვის ამბობს, ნეტავ რა ვქნა, უკან დაბრუნდე საზოგადოებაში არ მინდა, არ მსურს წარსულში დაბრუნება, რომელმაც ამდენი ტანჯვა მომაყენა. აქ დავრჩე, არ შემიძლია. გალატია, რომელსაც ამდენი ტანჯვა შევწიდე, დუმს, ხმას არ ამცემს. მის გამო ხალხში კვლავ დაცვინის ობიექტი გავხდი. უკან დაბრუნდე საზოგადოებაში, ვინ შეცვლის მის სიყვარულს ჩემს ცხოვრებაში. ალბათ ჩემი მსგავსი ქალი არ შემიყვარდება. რა ვქნა, ვინ მირჩევს, რა ვქნა, ვახ, ჩემი დაბადების დღეს რა უთხრა. დოქტორი ლატაცი, მე ვარ დოქტორი ლატაცი რა. გაწუხებს გეო ეუბნება, რა მაწუხებს ყველაფერი წამართვი, რაც ადამიანური გამოჩნია, სინანულის გარდა. ახლა დოქტორი ლატაცი ეუბნება, გეო, მოვეცმე ის სინანულისა და ყველაფერს დაგიბრუნებ, რაც მე წაგართვია. გეო ეუბნება, არაფერი მინდა შენი, შორს ჩემგან სატანა, მე უნდა მივიდე ეკლესიის წიაში, მაგრამ რა პირით, მე ხომ კერპებს ვთხოვდი გალატიას გაცოცხლებას. არც სპირიტუალიზმზე ვამოვდი უარს, არა, მე მაინც უნდა მივიდე ეკლესიის წიაში, ვითარცა უძღებიშვილი უფლის. გულმოწყლებას არ აქვს საზღვარი. მე დამძიმებული ჩემი ცოდვით დედამიწას უჭირს ჩემი ტარება. მადლობა ღმერთს, რომ წამერეთ მაინც გამინათ და გონება.
ავტორი ამ დროს გალატიას მიმართ გამოწვეული ზიზღი გეოსი უმაღლეს კულმინაციას აღწევს. ოჰ, მადლობა შეწირავს ღმერთს, რომ მცირე ხნით მაინც გოუნათ და გონება. იგი ქვებს უშენს გალატიას კერპს. შემდეგ კი უროთ იწყებს მის მსხვრევას. ასე დასრულდა ეს სცენარი. ურინის ველიდან დანახული სიზმრები.